سلام شروع بيسا مقبرو من دو دوري ساكت خي كان مخي لا مستاري سازغو استركتور بيس مطقوبة ساكارتولوش سامو كالاك مي مرتولة بيت دا سام خدرو مي مرتولة بيت رغور شايز لبا اسكولا پيري داموشاوه بولي شموشاوه بولي دا غدغنالي ايكناس პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ერთი მომენტი. სამხედრო საზღვაო ძალები არის საზოგადოების ნაწილი და თუ საზოგადოება არ არის მზად პროგრესისკენ ზღვის მიმართულების, რაც არ უნდა გავაკეთოთ, ეს იქნება ტყუილი ფულის ხარჯვა. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება განათლებული კადრები, გასწორებული ინფრასტრუქტურა, მაღალტექნოლოგიური სისტემები და ამას ყველაფერს სჭირდება განათლებული ადამიანები. მე წერილი მივწერე გასულ წელს პრემიერს თხოვნით, რომ განეხილა საკითხი სანაპირო დაცვის, ჰიდროგრაფიის სამსახურის და საზღვაო სააგენტოს ერთ სისტემაში მოქცევის მიმართულებით, რომ ეფიქრათ საბოლოოდ. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? სანაპირო დაცვა თავიდან ჩაფიქრებული იყო როგორც ამერიკული ტიპის საზღვაო სამსახური. ამერიკაში საზღვაო სანაპირო დაცვის სამსახური იგივე არაც საზღვაო სააგენტო, სადაც ლიცენზიებს იღებენ მეზღვაურები, ნებართვებს იღებენ, ისევე როგორც ჰიდროგრაფიული სამსახური, რომელიც მაგაც ჰქვია ნავიგაციისთვის ხელშეწყობა. და ეს სამსახურები საკმაოდ ეფექტურად მუშაობენ ერთი ანი სამხედრო საზღვაო სანაპირო დაცვის სტრუქტურის ქვეშ. ვინაიდან სანაპირო დაცვა ეს შეიარაღებული ძალების ნაწილია ამერიკაში, არა ისე როგორც საქართველოში პოლიციური სამსახური, მარტო სახელიღა არის სანაპირო დაცვა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? პირველ რიგში პატარა სახელმწიფოს ექნება ერთიანი პოლიტიკის გამტარებელი სტრუქტურა საზღვაო მიმართულებით. ეს იქნება ეკონომიკური, საზოგადოებრივი, ბიზნესის კუთხით თუ უბრალოდ განათლების კუთხით. მე ჩემი წინადადება იყო ჩამოყალიბდეს სახელმწიფო საზღვაო დეპარტამენტი. რატომ ცალკე? ვინაიდან საქართველოს ერთადერთი გასასვლელი აქვს რეალურად დასავლეთისკენ ზღვის მხრიდან, რომელიც მნიშვნელობას ანიჭებს უკვე ჩვენ ქვეყანას, როგორც ზღვაზე გამსვლელი ქვეყანა, და ჩვენ არ გაგვაჩნია დამოუკიდებელი საზღვაო სტრუქტურა. აი, ეკონომიკის სამინისტროისთვის არის საჭირო, მე საერთოდ არ მესმის, არსად არ არის ეკონომიკის სამინისტრო. რომელი ეკონომიკის სამინისტროა, როდესაც ქვეყანას ეკონომიკას საერთოდ არ გააჩნია? ხო, ეგერთი. მეორე, თუ არის ეს ქონების მართვის, ასე ვთქვათ, ობიექტი რაღაცა, მაშინ გადაარქვან სახელი, დაარქვან ქონების მართვის სააგენტო რაღაცა და დარჩეს სააგენტოდ. მაგრამ რაც შეეხება საზღვაო მიმართულებას, რომელმაც მილიარდები უნდა მოუტანოს საქართველოს ბიუჯეტს და საქართველოს მოსახლეობას და მოუტანოს ასევე დასავლეთის სტრუქტურებში ინტეგრაცია, მიგდებული არ უნდა იყოს ეგრე. ნიკო ნიკოლაძე თავის დროზე აღნიშნავდა ერთ თავის ნაშრომებში, რომ თუ სახელმწიფო მისცემს ხალხს, მე ახლა პარაფრაზირებას ვუკეთებ, მისცემს ხალხს ინიციატივას პროგრესისკენ, ის წააწყდება არა ბრბოს წინააღმდეგობას, არამედ დიდ მხარდაჭერას. ბატონმა პრემიერმა კვირიკაშვილმა აღნიშნა ბოლოს პარლამენტში გამოსვლისას, როდესაც ამტკიცებდნენ მთავრობას, რომ საზოგადოებრივი ჩართულობა ქვეყნის აღმშენებლობაში მნიშვნელოვანია.
Хода е сертина биджи, али со диде си стуат. Есна биджи рошеих на сазуал структура и кнева у диде си прогреси са картвелостис. Та узар мазари, армия, ганатлебули, адамия не биса, чайер трева, ам прогресис, ганвитаре виски. Та упрострапи интеграции сквен нормалур европул сазугадуе ваши. Та харесат матховрул дуварен ваши. Меоре, раца тавари арис, раца цагнишнавда, асетуе Нико Николадзе, иго изро сахамцифо интересевис, та ерис интересеви, упро магла унда игос, видре вицро партиули, рагац, та джгупис, ан элитис интересеви. Საქართველოში ახლა ამჟამად არის ელიტას გაიგივებული აქვს საკუთარი ინტერესები და სახელმწიფო ინტერესები და ერთმანეთისგან ვერ გაურჩევია სად არის საფთავდება სახელმწიფო ინტერესები და სად იწყება მათი ან პირიქით საფთავდება მათი ინტერესები და სად იწყება სახელმწიფო ინტერესები ეს ყველაფერი იმის ბრალია რომ ჩვენ არ ქონა სახელმწიფო ევრიობა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში. მნიშვნელოვანია, აუცილებელი არის, რომ საქართველოს ხელისუფლებაში უკვე დაიწყოს განხილვა, ჩამოყალიბდეს დამოუკიდებელი სახელმწიფო საზღვაო დეპარტამენტი, სადაც სანაპირო დაცვა, საზღვაო სააგენტო და ჰიდროგრაფიული სამსახური ერთიანი სისტემის ქვეშ იქნება მოქცეული. ეს მოხსნის ადმინისტრაციული ხარჯების პრობლემას, ასე ვთქვათ, მეორე კადრების კვალიფიცირებული კადრების პრობლემას, მესამე ეს იქნება ძლიერი ორგანო, რომელიც განახორციელებს პოლიტიკის საზღვაო ეკონომიკური პოლიტიკის მართვას და კონტროლს და სახელმწიფო ინტერესების დაცვას ჩვენს წყლებში. ეს იქნება ეკონომიკური ფისკალური თუ სხვა მიმართულებები. და ასევე ეს სამსახური იქნება აქტიური რეზერვი სამხედრო უწყებების, ანუ თავდაცვის სამინისტროს. აქტიური რეზერვი იმას ნიშნავს, რომ დეპარტამენტის ხელმძღვანელი უნდა იყოს თადარიგის კონტრადმირალი. და ყველა ოფიცერი, ყველა მეზღვაური, ეს თუ ვისაც არ ესმის რა არის საზღვაო სამსახური, უნდა უთხრა, რომ ყველა მეზღვაური ფაქტიურად იგივეა, რაც სამხედრო საზღვაო სამსახური. განსხვავება იმაშია, რომ ისინი ტანკერზე არიან და ნაკლები ვარჯიშები აქვთ სამხედრო კუთხით, ვიდრე თქვათ სამხედრო მეზღვაურებს. დანარჩენი ყველაფერი იგივე არის, როგორც სამოქალაქო ფლოტში და მეზღვაურები, მომავალი სამხედრო მეზღვაურები უნდა გაიზარდნენ და გამოვიდნენ ამ კატეგორია მეზღვაურებისგან, რომლებსაც ექნება უკვე განათლება, რომლებსაც ექნება ლიცენზიები, გამოცდილება, რომელსაც დასჭირდა მხოლოდ და ძალიან ცირედი გადამზადებისთვის, რომ ემსახუროს სამშობლოს, თქვათ 2 ან 3 წელი სამხედრო ფლოტში. ეს მიმართულება არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ვიმეორებ საქართველოსთვის. არ შეიძლება დარჩეს უგულვერყოფილი საზღვაო მიმართულება. არ შეიძლება საქართველოს პორტებს მართავდეს უცხო სახელმწიფოს კომპანიები, რომელიც საკუთარ ინტერესებს გაატარებენ და ჩვენი საქართველოს ინტერესების დამცველი ორგანო ვინ იქნება? ვინ გააკონტროლებს პორტებში სამსახურების კანონიერებას? ჩვენი მოქალაქეების ინტერესები როგორ იქნება დაცული? ვინ გააკონტროლებს ამას? არ მითხრათ ახლა ეკონომიკის სამინისტრო ამის განკეთებელია, ან პოლიცია, ან რაღაცა სხვა. ამას შეერდება კვალიფიცირებული საზღვაო სამსახური. ეს იქნება პორტის კაპიტნის სამსახური, რომელიც ახლა არავინ არ იცის რა დღეში არის. ეგ სამსახური უნდა იყოს მოქცეული სანაპირო დაცვის სამსახურის ქვეშ. ასე იყო ჩაფიქრებული თავიდანვე. ეტაპობრივი განვითარების გეგმაც შემუშავებული იყო.
მაგრამ ეს არ განხორციელდა. უბრალოდ იმის გამო არ განხორციელდა, რომ კომპეტენცია არ ეყოფინა წინა ხელმძღვანელობებს და ნუ ახლანდელ ხელმძღვანელობების იმაში რა ქვია, კომპეტენციაზე ხო ზედმეტი აღარი. მიუხედავად ამ აკადემიების დამთავრების და ასე შემდეგ, რაში გჭირდებათ ეს დიპლომები და ეს სწავლებები და ამ ფულის ხარჯვა ამ ვითომ ამ რაღაცის მომთან თუ არაფერში არ იყენებთ და არ წაადგენთ სახელმწიფოს. მარტო ქაღალდების ტრიალი და შეხვედრებზე ლამაზი ფორმით დადგომა ეს ხო არ არის თქვენი მიზანი, თქვენი სამსახურის მიზანი. ნუ მე იმედი მაქვს რომ ეს პოლიტიკა გადახედული იქნება. სამხედრო საზღვაო ძალები ვერ აღსდგება დამოუკიდებლად. გამორიცხულია, მას შეერდება კადრები, მას შეერდება მატერიალური ტექნიკური ბაზა. ეს ყველაფერი შეიძლება კონსოლიდირება მოხდეს და მობილიზებული იქნეს და შექმნილი იყოს მხოლოდ და მხოლოდ იმის მერე, როდესაც ჩამოყალიბებული იქნება ერთიანი საზღვაო პოლიტიკა საქართველოში, რომელიც ჩვენ არ გაგვაჩნია. სამხედრო საზღვაო ფლოტის შექმნას სჭირდება გრძელვადიანი პროგრამა. მომზადების, კადრების მომზადების, მართველი რგოლის მომზადების. ეხლანდელი თავდაცვის სამინისტრო დიდ დანაშაულს ჩადის, როდესაც კადრებს იგნორირებას უკეთებს. კადრებია მთავარი და არა ქვემეხი და ჯაველინები და რაღაც სისულელეები. ბოლოს და ბოლოს ლაჩრული პოლიტიკა როდამდე უნდა ატაროთ ესეთი? მე არ ვიცი ამას რა ქვია. რახან როსიდგა ჩამჩირესი, ესე იგი ჩვენ თავდაცვის ფუნქცია არაფერი არ უნდა გავაკეთოთ? მაგიშიშით არ არის იმიტომ შექმნილი სამხედრო საზღვაო ფლოტი? ხო? არ მეფურთხებია იქ რუსებისთვისაც და ვინც არ უნდა იყოს იქით, ჩვენ წყლებში, ჩვენ ოკუპირებულ ქვეყანაში. ეს ყველას ვალდებულება შეიმუშაოს გეგმა. სამხედრო ფლოტის გარეშე, სამხედრო სიძლიერის გარეშე არანაირი მოლაპარაკება აფხაზებთან და ოსებთან არ შეიძლება და ვერც ვერასოდეს მოხდება. იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვაჩნია ძალა, რომ მათ დაინახონ, რომ აქ არის სახელმწიფო. სახელმწიფოს ატრიბუტი არის ასევე შეიარაღებული ძალები და არა დანამატი რომელიღაცა ნატოს ქვედანაყოფისა სადღაც მისიებში. ეს მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენთვის. ხო? და მაგაზე უარი, ასე ვთქვათ, მაგაზე უარი როგორ უნდა ვთქვათ ჩვენ? რისთვის? ყველა გაგებით მოეკიდება ჩვენ თუ გადავწყვეტავთ ასეთი მიმართულებით განვავითარო ჩვენი შეერაღებული ძალები. ავღანეთში და სხვა ციხესიმაგრეებში შეგვიძლია ასეულის დონეზეც დავრჩეთ. და საქართველოში არის ბევრი მწარმოებელი კომპანია, სამშენებლო კომპანია, სამედიცინო მიმართულებით, რომელმასაც შეუძლია ჩაანაცვლოს ჩვენი ჯარისკაცები. შესაბამისი ანაზღაურების ხარჯზე ნატოს წევრი ქვეყნების. აი პრიბალტიკის ხალხი, პრიბალტიკის მთავრობა, პოლონეთი, გერმანია, იტალია და ასე შემდეგ, რა ვიცი რამდენი ქვეყანა ნატოს წევრი უბრალოდ ამ ქვეყნიდან საქართველოს უხდიან იმპულს, რომ ჩვენი ჯარისკაცების ოპერაცია, ასე ვთქვათ, ჩვენი ჯარის მონაწილეობა მათ მისიებში, მათ მაგივრად, რომ იყოს უზრუნველყოფილი. თუ ჩვენ ვეტენებით, აი შენ არ გააკეთო, მე გავაკეთებ, ხო? და აი ასე ვთქვათ, იდიოტი ვირის ჯე იმაში რა ქვია როლში მივდივარ და მოვდივარ აქეთ იქით და უმტკიცებ. და იმათ რა არ შეიძლება? რატო უნდა გააგზავნონ თავისი ჯარისკაცები, როცა შემეტენე მთავრობა არის საქართველოში? მე უბრალოდ სირცხვილი არის ყოველ შემთხვევაში. ვინმეს უნდა ჩვენი დახმარება? ჩვენ უარი კი არ უნდა უთხრათ მონაწილეობაზე, არამედ პირიქით ჩვენ მონაწილეობ ჩვენი ბიუჯეტის შესაძლებლობიდან გამომდინარე. ეგ არის მთავარი საქართველოსთვის. გააგზავნო 100 ადამიანი მაქსიმუმ. დანარჩენი კერძო კომპანიები იყოს დასაქმებული იქაც. გინდა
კერძო დაცვის ფირმები გინდა, კერძო არმია გააკეთეთ ცალკე ვიღაცა გადამდგარი კონტრაქტინგებისგან, გინდა სამედიცინო კუთხით, გინდა სამშენებლო კუთხით, საინჟინრო დახმარება ასე შემდეგ, შესაბამისი ანაზღაურებით. გაუფორმა კონტრაქტები და მთელი საქართველო მიიღებს მონაწილეობას. რაზე ლაპარაკი? ამაში პირიქით ბიუჯეტი გაივსება. ახლა პირიქით არის, ვხარჯავთ არაფერში, ვისვრით ფულს არაფერში, ვანიავებთ ქონებას, არ ვიცით რისთვის. და მერე ვძივარ და ვფიქრობთ რა გვეშველება. თუ ჩვენი ხელისუფლება არ გამოიფხებს, გამოიფხექს, ყურებს, ასე ვთქვათ, არ გაანძრევს ტვინს, მე წინა გამოსვლაშიც ვთქვი, რომ ჩვენ ყველას ყველაფერი უკან დაგვრჩება. ჩვენ ჩვენი ქვეყანა გვაქვს დასაცავი. ჩვენი სახლები, ჩვენი ქუჩები, ჩვენი სოფლები, ქალაქები, ტერიტორია, ჩვენი სუვერენიტეტი. მე იმედი მაქვს, რომ ეს შეიცვლება ეს ყველაფერი. დანაშაული დანაშაულზე და მერე სტრაუსივით თავჩაყოფილი სადღაცას არ უნდა იდგეს ჩვენი ხელისუფლება. და უნდა მუშაობდეს პრობლემის გადაჭრაში, საზოგადოებასთან ერთად. ის მრჩევლები მანდ რომ ყავთ, ისინი თქვენ რასაც დაავალებთ ან ეტყვით, ან ის იმას გააკეთებენ. ინი უარს არასოდეს არ იტყვია. არავინ არ იტყვის, რომ თქვენ ორი ფლოტი ყავთ. ეს გამოცდა არის თქვენთვის, რომ იცოდეთ. მაშინაც გამოცდა იყო, რა პასუხს მისცემდი? ორი ფლოტი რად გინდაო? ხო, ვითომ არაფერი, არის ორი ფლოტი. ეგ იმიტომ გეკითხა, შენ თუ ვერ არჩევ ფლოტსა და სანაპირო დაცვას შორის განსხვავებას, ესე იგი შენ ვერ არჩევ პროკურატურასა და იუსტიციის სამინისტროს შორის განსხვავებას, ხო? მაშინ შენ თანაზია საუბარი. რა თქმა უნდა, ისა გამოვდივართ, ასე ვთქვათ, პაპუასები რა, პაპუასებიც არა გაცხრა, მათ რაღაცას მაინც აკეთებენ ჯუნგლებში. ეს ეგ სრული უვიცები ვართ. როგორ გაგვირჩევია ესა რა ქვია, ფლოტი და სანაპირო დაცვა. რომ ერთი არის სუვერენიტეტის დაცვაზე მოწოდებული, მეორე სამართლებრივი რეჟიმის უზრუნველყოფაზე. აი ძნელი გასარჩევია ეს. ასე თუ გავაგრძელეთ ყველა მიმართულებით, ესე იგი ყველა მიმართულებით ჩავარდნა არის. ესე იგი ქვეყანა შეიძლება ახალი ლიდერშიპი, ასე ვთქვათ. ახალი ადამიანები, ვისაც ესმის ქვეყნის პრობლემა და ვისაც ესმის მათი გადაჭრის გზები და მიმართულებები. ამდენი მოწოდების მერე თუ ყველაფერი არის იგნორირებული, ზაღლიღებს ქარავანი მიდის, მე გეტყვით, რომ ეს ქარავანი მიდის უფსკრულისკენ. და ამ ქარავანში ჩვენი ოჯახის წევრები არის. 25 წელიწადში ჩინეთმა შეძლო ამოსვლა. 10-ჯერ გაზრდა საკუთარი ბიუჯეტი. ჩინეთმა, მილიარდნახევრიანმა ჩინეთმა. ჩვენ 25 წელი გარდაქმნის პერიოდში ვარ, 3 მილიონიანი ქვეყანა. ნუ თუ უბრალოდ აზრი არავის არ დაებადა, რა შეარის საქმე? ჩინეთი ჩვენზე უარეს მდგომარეობაში იყო 99 წლის მდგომარეობით. დღეს შეხედეთ ჩინეთი სად არის. რატო? როგორ მოახერხეს მათ გადასვლა და ჩვენ ისევ სიღარიბეს ვებრძვით? სიღარიბესაც აღარ ვებრძვით, თქვენი სიღარიბამდეც ვერ მივსულოთ ჯერ კიდევ. ესე იგი არ ყავს გონიერი მთავრობა. არც ერთი არასოდეს არ ყოფილა. ყველაზე ბოლო იმ სამს ჯობდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ელემენტარული საკითხებში ასე ჩაჭრა არ ღირს, არ ვიცი, რა უნდა დაერქვას მაგას. იმედია ეს ყველაფერი გამოსორდება. მაგრამ არ აღმერთის წყალობით, არამედ ჩვენი აქტიურობით. ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებთ, დამიჯერეთ, თქვენც გახვალთ პენსიაზე მომავალში. თქვენ შვილები გეზრდებათ. იმათ რა გასუტოვებთ?
ესე ტიპი რომები გინათ რომ დარჩეს როგორც თქვენ ხართ ახლა გაურკვეველი რა იქნება მომავალში რა არავინ იცის ნუ თუ ეგეთი მომავალი გინდა თქვენი შვილებისთვის თუ ყველა ოცნებობთ რომ ოღონდ რამენაირად მივატოვოთ ჩვენი მიწა-წყალი და წავიდეთ სხვა ყველას თავისი გზა აქვს მაგრამ სამშობლო ყველას ერთი გვესმის და შეგვიძლია შევცვალოთ ყველაფერი თუ ერთად ვიაქტიურებთ. მომივიდა რაღაცა 1-2 მესაჯი თითქოს ვიქტორი ჭელიძემ არასწორად თქვა რაღაცა. ის საკუთარი შესაძლებლობების ფარგლებში აქტიურობს ცარიელი ხელებით უფულოდ. აი თქვენ ხართ განათლებულები, რას აკეთებთ? ამდენ აკადემია დამთავრებულები, ამდენ კურს გავლილები, ლამაზ კაბინეტებში სხეთ ხართ. რას აკეთებთ? ხელფასები გაქვთ 15 იმდენი, რაც მე არ მქონია მანდ. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ შეცვლით, თქვენ ასე ვთქვათ, მიდგომას პრობლემისადმი. კაბინეტებში რაღაც ჩურჩული და აი იმან ესა თქვა და ამან ესა თქვა. ოთახის არწივებივით. ეგრე არ არის. უნდა დაწეროთ თქვენი აზრები, დადოთ თქვენი ხელმძღვანელობის წინაშე. ვერწყვეთ თქვენი ხელმძღვანელობი, მიდიხართ მაღლა. ისაც ვერწყვეთ, კიდევ მიდიხართ მაღლა და აწუხებთ სულას, რომ ეს ქვეყნის საქმე გაკეთდეს. ასე ვაკეთებდი მე. როდესაც სტაფში ვმუშაობდი, რაღაც საკითხის გადაწყვეტა რომინდოდა, თუნდაც იგივე საზღვრის დაცვის დეპარტამენტში და თქვათ, შტაბის უფროსი ვერწყვეთ და რაღაც მიზეზების გამო მივდიოდი პირდაპირ ჩხეიძესთან. საზღვაო საკითხებში არავითარი დაბრკოლება არ იყო. ყოველთვის კარიერია იყო, ოღონდ რამე გავიკეთებ. იგივე იყო ფოტოშოპის კანცელარიაში მუშაობის დროს. სწორედ საჯარიასთან. როდესაც 3 თუ 4 თვით ვიღავი მივლინებული. ყველა საკითხის გატანა შეიძლებოდა, ყველა საკითხის დახილვა შეიძლებოდა. მითხარით მანდ მომუშავე ახლა ხელმძღვანელობა რამდენი საკითხი გაიტანა თავრობაში, რომ გადაჭრილიყო სანაპირო დაცვის პრობლემები საზღვაო მიმართულებით. არც ერთი გდიხართ მაგ კაბინეტებში და არაფერს არ აკეთებთ. და წერთ მართო იმა, ბატაკებს აკეთებით. აი ეს არის რეალობა თქვენი. და ეგეთ რეალობით შორს ვერ წახვალთ. ვერც ერთი. ეს ყველას ეხება. და ამას მალე გაიგებთ რატომ.